გამარჯობათ. არქის გამომწერებო, მეგობრებო. ავანტოთ. კიდევ ერთხელ. მილიტარისტული შანდალი და სულიერავზე რომ ლაპარაკობთ, კიდევ ერთი ზღაპარი მოყვეთ. ზღაპარს ქვია. ანუ ზღაპარი ინდურჩიძე. იყო და არა იყო რა, ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. იყო ერთი სოფელი, დიდი სოფელი იყო და ბატონი ხავდა. ამ ბატონს ერთი ძუკნა ძაღლი ხავდა სანადირო აჩუქეს. ძალიან უფრთხილდებოდა და იმის სადარი ძაღლი გარშემო არ იყო საერთოდ. მამალი ძაღლი არ აყავდა, ამიტომ უფრთხილდებოდა რომ ხო იცი ძუკნების ამბავი. ვინმე სხვა უჯიშო ძაღლი არ მიჰპარულა რა, სანამ არ ეშოვნიდა ამ იშვიათი ჯიშის მონადირე ძაღლის მამას. ნუ ახლა რა იქნა კაცო, ძაღლი იყო ხანაკი დარბოდა ხანიკი და ყმებს უთხრა, აიო ბიჭებო, კაი ახალ ჩოხას იმას ვაჭუქებო, ვინც ამ ძაღლსაო ისე შეინახავსო, რომ ვინმე წუნკალ არ მიეპაროს. ნუ ყველა გაჩერდა რა, ოღრაში ძაღლი იყო ხანაკი დარბოდა ხანიკი, დაბით ვერ და ვერ უბედავდნენ ძაღლი რომ დაებათ, იმიტომ ბატონი ძაღლი იყო, არამედ შარი იყო მოკლედ რა. და ერთი ყმაწვილი ბიჭი იყო და იმ ათქვა, ბატონო მეო, მე მივხედავ მაგზახსაო. აიღო და ჩააბარეს ამან, წაიყვანა თავისთან, გააძიძეს ასე თქვა და გამოხდა ხანი და ეს ძაღლი დამაკევდა. დამაკევდა არ იქა ატყდა ერთი ამბავი ბატონთან მიიყვანეს რამე რომე და დაყარა უჯიშო ლეკვები. აიო ვიპარვია რაღაცა წუნ, გადაერია ბატონი. მოკლედ აიღო ჯოხი და დააგდო ეს ბიჭი და რომ დაადგა ფეხი, საათნახევარი აეგრეს ცებდა უმოწყაროდ. მიასიკვდილა და მიაგდო, ხა ხო არ მოკლავდა რა, ადამიანი იყო ძაღლის გულში, მაგრამ ძალიან მაგრას ცემა. წავიდე საცოდავი, წაიყვანეს ახროლებმა თავის ქოხში, ეგდო ერთი კვირა და ერთი კვირის თავზე ეს ნაა ძლის წელი აითრია ნაბეგმა გაუბედურე, გამოვიდა სოფელში, ცენტრში ერთი წყარო იყო და სალაღბო ჰქონდათ იქ გლეხებს მოწყობილი, სალაღბოზე ჩამოვიდა და თანატოლებაღა დაცილმა დაუწყეს. შე ოღრაშო შენაო, თუ არიწოდიო ძაღლის მომლაო რა იყო, რა თავსას დებდიო რომ მე მივხედავდი. არგიო თავი დამანებითო კაცო, ჩემი გაჭირება მეყოფავდა. თან ცხენოდა მაგრამ ყველა დასცინოდა. მე ერთი ბერი კაცი იყო თეთრწვერიანი და იმ მოთხა შვილო მოდი აქეთო, ცოტა გვერდზე გაიყვანა, ეგენი რეგიონები არიან, ყურს ნუგდება რა, მე შენით კაი რამის გასავლიო. რა უნდა მასწავლო და ერთ ისტორიას მოგიყვებიო. აიო აფრიკაშიო, უფრო სწორედ ინდოეთშიო ერთი ჩიტი არიო, მტაცებელი ჩიტია და ხორთის მჭამელიო. მაგრამ ეგრა როგორც იციო შვილო, ჩიცავ კბილები არა, ამიტომ მოგლეჯილ ხორცო ეგრევე ყლაპავსო რა, როგორც ჩიტთა წესიაო. და სანამ ჩაყლაპავსო, ძვლები სხვაო კაცო, იმ ხან ყურდღელს მოინადირებსო, ხან პატარა ცხოველსო, ან ცხაფრინველსო და ძვლები სხვაო. და აი სანამ გადაყლაპავსო, აი ესე ნისკარტი დაიხრებო და ტრაგზე იზომებსო, გაიგე, გამოეტევა თუ არა ძვალიო და მერე ყლაპავსო. გაიგე ეხლა შვილო ამ არაკის აზრიო, გავიგეო პაპა, გავიგეო და ბაშტუ გაიგე, კარგად დაიმახსოვრო და წავიდე ეს კაცი. ამბობენ ეს ყმაწვილი ისე დაბერდა და გაიზარდაო, სიკვდილის კარამდე ახსოვდა ეგ არაკიო რა, აი ინდურ ჩიტზე. ბევრისათვის ალბათ ჩვენთვისაც ეგ არაკი გამოსადეგი იქნებოდა, იმიტომაც მოუყევი. კარგად ზანდებოდეთ შემდეგ ვიდეომდე.